საღამოშიდობისა, დღეს ორშაბათია და რუსთავი ორის ღამის ეთერშია ტრადიციულად გადაცემა სპორტTime, რომელსაც წარმოგიდგენ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. სპორტული კლუბი საგარეჯო ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალური გახდა, ჩვენი სპორტსმენები თანდათან უფრო და უფრო ცნობადი ხდებიან საზოგადოებისთვის და ამ კლუბის შექმნის ერთ-ერთი მიზანი ესეც იყო. Ну დღეს სწორედ აი ამ კლუბის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილში. ვიდრე სტუმრებს წარმოგიდგენთ, ნახოთ საუკეთესო სპორტსმენები, საუკეთესო პირობები და უკვე პარტნიორები. სპორტული კლუბი საგარეჯოს პარტნიორი ოფიციალურად გახდა ყველაზე რეიტინგული ქართული ტელევიზია რუსთავი 2. სპორტსმენების წარმატების აღნუსხვის გარდა რუსთავი 2 მათი ცნობადობის გაზრდაზეც იზრუნებს. კლუბი კი რუსთავი 2-ის მაღალ სტანდარტებს სპორტულ მიღწევებში გადაიტანს. რუსთავი 2 პირველია, როგორც ბევრ ამაში სატელევიზიო ბაზარზე. ჩვენ ვაპირებთ რომ დავეხმაროთ ქართულ სპორტსმენებს, ეს კლუბი აერთიანებს ახალგაზრდა დამწყებ ძალიან პერსპექტიულ, ასე ვთქვათ, თავის სფეროში ძალიან ახლო მომავალში ნომერ პირველ სპორტსმენებს, ისეთივე ნომერ პირველს როგორც რუსთავი 2-ია საქართველოში. ჩვენ გეგმავთ რომ მათ დავეხმაროთ რაღაც თვალსაზრისით მატერიალურად და ასევე დავეხმაროთ ამ კლუბს თავისი საქმიანობის წარმოჩენაში, იმგვარად რომ საქართველოს ყველა მოქალაქემ იცოდეს თავისი გმირები როგორ გამოიყურებიან. ეს არის ჩემს აზრით პირველი პრეცედენტი, როდესაც ტელევიზიამ ისე როგორც თემ სოფლიოში აიღო პატრონაჟის ქვეშ აიყვანა კლუბი. აქ მატერიალური მხარე ნაკლებად არის სიმართლე გითხრათ საინტერესო. ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ფაქტიურად საქართველოში აი იმ ხალხს, რომლებიც პირველები არიან თავიანთ საქმეში, სპორტში, ხო? აი ყველაზე მაგრები არიან მსოფლიოში, საქართველოში არც ცნობენ. საგარეჯო ოლიმპიური კომიტეტის ყოფილმა პრეზიდენტმა, გია ნაცვლიშვილმა და ცნობილმა ადვოკატმა ზვიად კორძაძემ დააფუძნეს. ადვოკატის სპორტულ კლუბში საქართველოსთვის ახალი მოვლენაა და ის სავარაუდოდ ჩვენს ქვეყანაში მოუწესრიგებელ საკლუბო საკონტრაქტო პირობების ახალ ეტაპზე გადაყვანასაც შეუწყობს ხელს. საგარეჯოს კლუბში ეს ცალსახად გარანტირებული იქნება, იმიტომ რომ იურიდიული მოწესრიგება ყველა ამ საკითხის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობაა და განსაკუთრებით მაშინ ჩვენს თავს როცა უკვე სპორტსმენები ყალიბდებიან, წარმატებას აღწერენ, თორე მანამდე იურიდიული საკითხები ასე ვთქვათ ნაკლებად ახსოვს და მაგრამ ამავდროულად ვიტყვი რომ ეს მართლაც პრობლემა არის ქართულ სპორტში და ზოგადად სპორტსმენებსაც და გუნდებსაც, არა მარტო ჩვენ გუნდს, მოუწოდებ რომ ამ საკითხებს ყურადღება მიაქციონ. საგარეჯო სპორტის რამდენიმე სახეობას განავითარებს. ძიუდო პრიორიტეტი იქნება, ვინაიდან სპორტის ამ სახეობაში უკვე არსებობს საკმაოდ გამართული საკლუბო სტრუქტურა. 20 დეკემბერს საგარეჯო ევროპის საკლუბო ჩემპიონატში ასპარეზებს. კლუბის ღირსებას კი არაერთი გამორჩეული სპორტსმენი დაიცავს. ოლიმპიური ჩემპიონი ლაშა შავდათუაშვილი, გიორგი ღვინიაშვილი და ლევან მატიაშვილი საგარეჯოს ძიუდოის და გუნდის წევრები არიან. რაც მეტი კლუბი გაკეთდება და მეტი კონკურენცია იქნება, წაადგება როგორც ძიუდოს, ისე სპორტსმენებს წაადგებათ. სანაკრებო კარიერა იყო დღემდე, თუმცა ამის შემდეგ უკვე საკლუბო ჩემპიონატებში ჩავერთვებით. პირველი ჩემპიონატი ჩატარდება ახლა დეკემბრის ბოლოს ჰოლანდიაში, ანუ ის იქნება საკლუბო ევროპის ჩემპიონატი და აქ მივიღებთ უკვე მონაწილეობას. ძიუდოისტთა გარდა კლუბმა არაერთ გამორჩეულ მოჭიდავეს მოუყარა თავი. მათ შორის არიან ახალგაზრდული და მოზრდილთა მსოფლიო ჩემპიონატების გამარჯვებულები გენო პეტრიაშვილი და დათო ხუციშვილი. ეს კლუბები სპორტსმენს აძლევს საშუალებას განვითარდეს, ჩამოყალიბდეს და ის შიდა ტურნირები, რომელიც ტარდება საქართველოში, უფრო პოპულარული გახდეს, ხალხი უფრო დაინტერესდეს და ამით სპორტსმენსაც მეტი დაინტერესება იქნება, რომ თავის სახეობა განვითაროს. პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიყო სპორტული კლუბის საგარეჯოს წარმომადგენელი. Ну, ჯერ იქიდან დავიწყოთ, რომ ყველანაირად გვერდში გვიდგას კლუბი ჩვენ სპორტსმენებს. მეგობრული მიდგომა რაც ყველაზე მთავარია. და თითოეულ ჩვენს წარმატებას ერთმანეთს უზიარებთ. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი კლუბები საქართველოში ნებისმიერი სპორტის განვითარებისთვის, რა და უნდა შეიქმნას ასეთი კლუბები. საგარეჯოში გაწევრიანდნენ ასევე ბატუძე მხტომელები, ტანმოვარჯიშეები, მშვილდოსნები, მოკრივეები და მოფარიკავეები. მათ შორისაა მსოფლიო თასის გამარჯვებული ბექა ბაზაძე. თამაშდებოდა რიო დე ჟანეიროს 2016 წლის ოლიმპიური ლიცენზიური. ყველაზე უფრო გამიჭირდა, ვფიქრობ, ნახევარფინალი, ასევე თურქი სპორტსმენი იყო. ფინალში შეხვდი ქართველს, ჩემ გუნდელს. იქ იმდენად აღარ ნერვიულობდი, იმიტომ რომ ამბიცთან ვიცნობ, ნაფარიკავები ვარ ამდენიმეჯერ.
და საბედნიეროდ გავიმარჯვე და ავიღე ეს ოლიმპიური ლიცენზიები. 15 წელი ამ საქმეში ვარ და მე პირადად ესეთი სტიმული არ მიგზნია და არ მქონია. კი იყო ქვეყნიდან დაფასებაც ყველაფერი შედეგის, მაგრამ დიდი სტიმულია ჩემთვის ეს კლუბის შექმნა. დეკემბრის ბოლოს ქალაქ ბაქოში ვაპირებ ასპარეზობას, სადაც კლუბ საგარეჯო სახელით გამოვალ და მინიმუმ ოქროსთვის უნდა ვიბრძოლო, რა თქმა უნდა იქნა. ამის ყველანაირად ვეცდები, რომ კლუბ საგარეჯოს სახელი დავიცვა მაქსიმალურად. სპორტკლუბ საგარეჯო სუპერსთარის გეგმები მხოლოდ მოქმედი სპორტსმენების ერთ კლუბში გაწევრიანებითა და მათთვის საწვრთნელ მოსამზადებელი პირობების შექმნით არ ამოიწურება. კლუბი რეგიონში ახალი თაობის აღზრდასა და აღმოჩენასაც საკმაოდ დიდ დროს დაუთმობს. საგარეჯოს რიგებში არაერთი გამოცდილი და მომავალი თაობასთან მუშაობის გამოცდილების მქონე მწვრთნელია. ჩვენი იდეა, რომელიც ფაქტობრივად განხორციელდა უკვე და ეხლა მიმდინარეობს ეს სამუშაო პროცესი. წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველ ნაწილის სტუმრებს, სპორტული კლუბის საგარეჯო სუპერსთარის დამფუძნებელი გია ნაცვლიშვილი და ჩვენი სპორტსმენები მსოფლიო ჩემპიონი ზაალ კვაჭატაძე და ევროპის ჩემპიონი ლევან მატიაშვილი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. და რა ვიცი, დავიწყოთ საუბარი, ბატონო, თქვენ აღიშავთ ხოლმე, რომ ცნობადობა არის სპორტსმენების, ვთქვათ, ცირე საქართველოში ტიტულოვან ჩვენ სპორტსმენებს ნაკლებად ეცნობს საზოგადოება. ხო, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა არის. ახლა ეს შეიძლება ისე ჩანდეს, რომ ეს რა შეხება აქვს ამას, თქვა სპორტულ მიღწევებთან. რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ შეხება არ გააჩნია, მაგრამ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ იგივე ანაზღაურებაზე, თქვა სპორტსმენების ანაზღაურებაზე, თქვა, ხო? მე ადრეს ვთქვი, თქვენთან ვიყავი და გახსოვთან შუადღეში და მაშინაც ვთქვი, რომ უმეტესი მე ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოში ანაზღაურება სპორტსმენების, ხო, გამომდინარე შედეგებიდან ერთ-ერთი საუკეთესოა ნამდვილად სოფლიოში რა, უკვე რამდენი წელია, ერთი 7-8 წელია, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე, თქვა, აზერბაიჯანს აქ დაახლოებით იგივე, თქვა, რუსეთში არის, თქვა, შტატებში და იმებში ესეთი ანაზღაურებები არ, თქვა, ოლიმპიადის მოგებაზე იმას, მაგრამ ამ დროს იქ სპორტსმენები უფრო კარგად ცხოვრობენ რეალურად, ყველა, ანუ საშუალო სპორტსმენი გაცილებით კარგად ცხოვრობს ვიდრე საქართველოს ცხოვრობს. და ეს რატო? ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დაფინანსება სპორტსმენებს ხდება სპონსორების მხრიდან და რეკლამის მიმცემების მხრიდან, ასე ვთქვათ, კომპანიების მხრიდან, რომელიც რეკლამებს ატარებენ. მე მაშინაც ვახსენებ, რაღაც ძიუდოში ძიმე წონაში ხა ერთ-ერთი ისეთი ლეგენდარული კაცია რინერი და მახსოვს, რომ 2009-ში რეკლამიდან იღებდა 7 მილიონ ევროს. ანუ წარმოგიდგენიათ რა თანხებზეა, მაგრამ ხა მე მესმის, რომ საქართველოს ბაზრისთვის და იქნება. ხო, ცოტა ისე თანხა, ძალიან დიდი, რაღაც ხო შეიძლება მასშტაბის მიხედვით რომ იგივე დაახლოებით ანალოგიური. მეორე ცხრა არის კიდე მნიშვნელოვანი, რომ ეს რაღაცა იმაზეც მოქმედებს სპორტსმენის ფსიქოლოგიაც, იმიტომ რომ მაგალითად რაღაც მე 10-ხარისხოვანი მომღერალი ან რაღაც ток-შოუში, რაღაც რეალიტი შოუში მონაწილეები, გაცილები ცნობადები არიან. ამ ბიჭებს ახლა აი თქვა ძიუდოისტებს, იმას ვინც ახლა სოფლიოში ერთ-ერთი აგერები ხალხი არიან და დამეწმუნეთ, რომ აი საფრანგეთში, იაპონიაში უფრო ცნობენ სახეზე, ვიდრე აქ ცნობენ რა, ესაა რეალობა. და რომელიც უბრალოდ ფსიქოლოგიურ მომენტი გასათვალისწინებელი და მეორე ის მომენტი, რომ როდესაც სპონსორს ელაპარაკები და გინდა სპორტსმენი რაღაცნაირად დამატებითი შემოსავლები მიიღოს, უნდა იცნობდეს. ანუ ვინ არის როგორი კითხება, მაგრამ ზნელია დროს. ერთი რამეს ვიტყვი, რომ აი მაგა შარშან უფრო წინა ოლიმპიადაზე, ლონდონის ოლიმპიადაზე შავდა თუაშულმა რომ მოიგო, ისეთ ბუმი იყო, რომ თითქოს ეს ბავშვი გაჩდა. ამ დროს ეს კაცი იგებდა ყველაფერს, მაშინ ახალგაზრდებში, ჭაბუკებში მოდიოდა მსოფლიო ევროპა და არავინ არ იცნობდა და უცებ ესე ვითომ მე იყო ესე მიდიოდა სიუჟეტები, გახსოვთ ალბათ თქვენთანაც გადიოდა, რომ გაზის ბალონით ვარჯიშობდა და იმ გაზის ბალონით კარ ვარჯიშობდა თავსდებდა და დილას აღარ ტურნირებზე გამოდიოდა და შეჯიბრებებს იგებდა და ასე შემდეგ ასე შემდეგ. ბუნებრივია ხალხმა უნდა იცოდეს, თან ამ ბიჭებისთვისაც, გოგოებისთვისაც ეს ძალიან დიდი სტიმულია, რასაც ისინი გზნობენ მაყურებლიდანაც იგივე სიყვარულს. კარგი, მოდი გადავით ახლა სპორტსმენებთან, როგორი სტიმულია და რა პირობებია და თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ზაალ ლევან, ორივეს კითხავ, თანამდებობით დავიწყოთ, რა რამდენად მნიშვნელოვანია ასეთ კარგად ალაგებულ, ასე ვთქვათ, კლუბში ყოფნა. სტამ პირობებში, დიახ. მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს არა მარტო სპორტსმენის განვითარებას უწყობს ხელს ესეთი საქმის წამოწყება, არამედ მთლიანად სპორტის საქართველოსში. მე იქიდან გამომდინარე ვიძახი და ვაძლევ ჩვენ თავს ამის უფლებას, რომ მე მართლა ბავშვობიდან ამ საქმეში ვარ და 15-16 წელიწადია ამ საქმეში მსახურები და არაერთი ქვეყანა მინახია, რომელიც მართლა აწყობილია ეს კლუბური სისტემა და ჩვენზე ბევრად მეტად არიან განვითარებული. რა ვიცი, მე მივესალმები ყველანაირად და
ყველაფერს გავაკეთებ, რომ წინ და წინ წავიდეს ეს კლუბი. აი თვითონ პროცესი, თქვა, კლუბთან კონტრაქტი გაფორმებული. ეს ცნობადობაზე ბატონი გია რასაც ამბობს, ეს თქვენ როგორ გძნობთ ამას? ნაკლებად გძნობენ, ხო ალბათ ჯერ, მაგრამ დღეიდან კი არა და აი მუხტან ბოლო პერიოდში ახალბა სიტუაცია უნდა შეიცვალოს. არის ცოტა გულდასაწყვეტი ამ ხელა წარმატებებს როცა ახცევ და თქვა, ხო არის ალბათ, ხო ადამიანურად. აი როგორ გითხრა სპორტსმენი საერთოდ როცა ამ საქმეში ხარ ჩართული და თავიდან ბოლომდე გადართული ხარ ამ საქმეზე, იმაზე ვერც ფიქრობ, რომ აი რაღაც შედეგის მერე ისევ დარბაში ბრუნდები და ეს ავტომატურად უნდა მოდიოდეს ალბათ. ხო, აი იმაზე ვერც ფიქრობ, რომ აი ხალხი გიცნოს, არ ზაგაქ ამაზე ფიქრის დრო, სანამ მართლა არ მიხვალ იმ ბოლომდე, რომ მოვა მაგის დროც. იმედი მაქვს, რა მაგისტვის შრომოთ, მაგისტვის სწავლოთ. თუმცა ეგრე რინერი სასპონსორო და რეკლამო ხელშეკრულება არ გვაწყედა ალბათ არც ერთს, ხო? ხოთებით, აი ძალიან მიჯაჭულია ერთმანეთთან ეს თემები ზოგადად. ლევან, აი ახალგაზრდა სპორტსმენი ხარ, ძალიან წარმატებული უკვე, კონტინენტის ჩემპიონი და კიდე სხვა ტიტულების ჩამოთვლას არ დავიწყებთ და როგორ გძნობთ თავს კლუბში? მოგესალმებით პირველ რიგში. თავი რაც შეეხება კლუბს, ძალიან კარგი საქმე გაკეთდა. როგორც ჩვენ მოჭიდავები აგერ ზაალი კრივს მისდევს და კიდე 1000 სხვა და მრავალი სხვა სახეობა მოიყარა თავი ამ კლუბში და რა თქმა უნდა ძალიან კარგი ამბავია როგორც ქვეყნისთვის ისე ჩვენთვის, იმიტომ რომ ხა მოგეხსენებათ როგორც კი პატრონმა გია მახსენო რა არის ამ ხელ ანაზღაურება რომ თქვათ რაღაც ეს მილიონებს ესე არა საუბარი როგორც რინერის შემთხვევაში, თუმცა ეს პატარა ხელშეწყობა და რაღაც უკვე სპორტსმენისთვის საქართველოსში დასაფასებელია და კარგია რა რა თქმა უნდა. ну ბატონო ესე დააბრუნდეთ თქვა ასე აღნიშნოთ ადვოკატი ზიატკორძაზე რაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, ანუ თითოეული სპორტსმენის კლუბის წევრის უფლებები ასე ვთქვათ იურიდიულად იქნება ბოლომდე დაცული, თუმცა აქ ერთი უხერხულობა არის ბატონო გია რეალის გულშემატკივრიანობა ზიადი ბარსელონის და ცოტა შეთავსებელი სხვა შორის რეალში მოხდა ჩვენშო ესე ხო სიყო დაპირის ხო მადრიდში მოხდა და დაპირისპირება ერთი თვითონ მოდი რაღაცას შევთავთოთ, შევთავთოთ რომ ქართულ ზიუდო დაგვეწყვეს ყველაფერი შეიძლება. იმიტომ ფეხბურთზე აქ ვერ შევთავხდებოდით, ვერანაირ შანსი ნული იყო. შანსი ნული იყო. ხო, ეს ხურავთ, მაგრამ მე იცით რამენა ვთქვა, რომ ჩვენ ჯერჯერობით ახლა ესე კი ვამბობთ კლუბი, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ ვართ დასაწყისში, ჩამოყალიბების დასაწყისში. ეს არ არის ჩამოყალიბებული, იმიტომ საკმაოდ სირთულეებთან ასარი დაკავშირა, არა მარტო ფინანსური კუთხით რა, აი როდესაც ახსენეთ თქვენ ზვიადეს ახსენეთ, ახლა რა მომენტია იცით, ჩვენ ახლა საგარეჯოში ალბათ ნახეთო ჩასულები ვიყავით ძალიან კარგი პატარების კლუბი შეიქმნა და ის კლუბი ნენელა აი რეალურ კლუბამდე მივა, ანუ თავისი მცნელები, თავისი სისტემი და ყველაფერი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ნენელა მივყავთ. ეხლა რაც შეეხება დიდების კლუბს, შეიძლება აი ის როგორც არის დასავლეთში ვერ არის ეს კლუბი. ბატონო, აი სხვადასხვა სახეობის საერთიანებდა, რთულია ხო, ინფრასტრუქტურა ისეთი კონდეს საკუთარი, რომ ყველა ავარჯიშო სადაც შეთვის. არა მხოლოდ ეს, თუნდაც ის რომ თქვა, ეხლა თქვა, გინდა კლუბი გამოვიდეს იმ სისტემით, რომელიც შენ გინდა თქვა, შენი მცნელი ჩამოიყო. შეუძლებელი ეხლა ამ უფროსთაობას გეუბნები, თო მათ თავიანთი პირადი მცნელები ყავს, მე ნაკრებში აი ჩვენთან კლუბი შეძლია ნაკრებში, ანუ კლუბი არც ასეობდა და ნაკრებში ხდება ყოველას მომზადება, როდესაც თემსოფლიოში კლუბებში ხდება მომზადება, მე машинаც ვამოდი რომ ეს ჯერერთი ძალიან დიდ კონკურენციას ახდენს, ძალიან კარგია რომ ჩვენს გარდა კიდე შინაგან საქმეთა სამინისტრომ შეხვნა კლუბი, ძალიან კარგია, თუმცა ორი ძალიან ცოტაა, კი ერთმანეთს დავეჯახებდა აი მე შემიძლია გითხრათ რომ სოფლიო ჩემპიონატისთვის არანაკლებ საინტერესო ჩემპიონატივით საინტერესო იქნება მათი თქვა დაჯახება, ხო ხო წარმოგიდგენიათ ფაქტიურად სოფლიოს ათეულში კი არ ვაში შემოვალე სპორტსმენები ორი ერთმანეთს დაეჯახება ეს ტურნირებზე იშვიათად თქვა თან ქართველები დიდი აჟიოტაჟი იქნება, მაგრამ რო იყოს თუნდაც 4 კლუბი აი მართლა რეალური ჩემპიონატი შეგვიძლია ჩავატაროთ მაშინ და ძალიან საინტერესო იქნება განვითარებისთვის. მე იგივე მწვრთნელების განვითარება მარტო სპორტსმენებზე არა საუბარი, ხო უკვე მწვრთნელებს შეიძლება თავიანთ თავი წარმოაჩინონ, თავიანთი მეთოდიკა გასინჯონ, გვანახონ, აჩვენონ თავის თავი საზოგადოება სპორტულ სამყაროს ბუნებრივია. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ნენელა ჩვენ დავიწყებთ აი სწორედ ინფრასტრუქტურის ნენელა შექმნას. ეხლა ყველა ინფრასტრუქტურას ვერ შექმნით ბუნებრივია, მაგრამ ეხლა პრობლემა არ არის რომ შეუძლებელი ხარ. ჩვენ შეგვიძლია რომ არენდით ავიღოთ რაღაც დარბაზე ისა, მაგრამ კიდე ერთხელ ჩვენ ვზათვათ ხვალ ჩამოვაყალიბოთ,
ვთქვათ, კლუბი ჭიდაობაში, გინდა თავისუფალში მაშინ, ვინმეს ხომ უნდა ვეჭიდაოთ, ხო? საქართველოში თუ არ შეიქმნა კლუბები, ეხლა ძიუდოში იმიტომ არის ადვილი, ასეი საერთაშორისო იმაზე ჭიდაობენ, გადიან კლუბურ ჩემპიონატზე და იქ გავალთ ჩვენ. ანუ მომავალს ხე ხედავთ კლუბურ სისტემაში, საქართველოს სპორტის. არა ხო, ნუ სპორტის გამვითარება, ხა ჩვენ ისა ცინან ვერ ჩამო, რაც ხდება თევსოფლიოში, ისე უნდა წმინდივართ, ხო? ბუნებრივი ხა, ახალს არაფერს არ ვიგონებთ რა, კლუბების გამვითარების გარეშე ჩვენ წინ ვერ გადავდგავთ ნაბიჯს რა, ეს არის რეალობა და ჩვენ რაღაცა ჩვენ ერთად როგვიწერია, ჩვენ პირველები ვართ ჩვენ ის, ესეც არის რა, მარტო ის არ არის რომ პირველები არიან თქვა როგორც სპორტსმენები, როგორც უსტავი ორი პირველი პირველი არის ეს კლუბი, ესეთი მიმართულებითაც პირველი, ანუ პიონერები ვართ, ასე ვთქვათ, კლუბური გამეთარების. კი ფეხბურთში არსებობს კლუბი, კალბუში, მას ცოტა სხვა ტიპის არის, ანუ ჩვენ კიდე ერთ რამე მინდა დავამატო, რომ ეს კლუბი არ არის მომგებიანი, ანუ ეს არ არის, ეს ამისი იურიდიული სისტემა არის მხოლოდ მომხოლოდ იმაზე, რომ ის ფული რაც კი თუმე შემოვა სპონსორებიდან შემოვა, რაღაც შემოწირულობა იქნება, ის მხოლოდ სპორტსმენებს მოხმარდება, იმიტომ რომ მისი იურიდიული ისა რა ქვია, საფუძველი არის თუ არ ვცდები, აი როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია, ხო, დაახლოებით ესე, რომ ანუ მოგებაზე ვერ იმუშავებს, რა მოგებას კი რჩება კლუბს, ის ისე კლუბში მიდის, ანუ დამფუძნებლები ამას ვერ ინაცვლებენ, ხო? ანუ სპორტსმენებისთვის ეს არის რეალურად ხელსაყრელი სიტუაცია. რა თქმა უნდა, ვარჯიშითაც, იურიდიული მხარდაჭერითაც და ფინანსურადაც იმედია, რომ უფრო მეტი და მეტი იქნება. რაც შესაძლებელია, ხო, ბუნებრივი, ანუ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ამ ჩვენმა სპორტსმენებმა ღირსეულად იბრძოლონ როგორც ლიცენზიებისთვის, ეხლა უკვე ამ ოლიმპიადაზე, ისე ღმერთმაკნას რომ მოიპოვონ ლიცენზიები და კონკურენციაც გაიარონ, ისინი მარტო არიან, მათ კონკურენტებიც ხავთ საქართველოში, გაიარონ მოხდენ ოლიმპიადაზე და გამოვიდნენ. არა მხოლოდ ამ ოლიმპიადაზე, ჩვენ ალბათ ნახავდით, რომ მათი ასაკი საკმაოდ ახალგაზრდულია. უფრო პერსპექტივაზე გაცილებს. პერსპექტივა ეს ნიშნავს, აი ამ უმეტესობას ამ ბიჭებს და გოგოებს აქვს ორი, მინიმუმ სამი ოლიმპიადა. თუ რა თქმა უნდა ქართველები ამბავი როიციან მე მოგების შემთხვევაში, რომ ავიწყდება სპორტი, ეგრე თუ არ მოხდა და შეძლებენ შეინარჩუნონ იყვნენ რეჟიმში და იყვნენ იმ დონეზე, რომელსაც მოითხოვს თანამედროვე სპორტი, ბუნებრივია, მე ვფიქრობ, რომ მათ თავისუფლად შეუძლიათ 2-3 ოლიმპიადას გამოვიდნენ. და კიდევ ერთს ვიტყვი, რომ აი ამ კლუბში უკვე დღეს, აი ეს გამოდგებასაც ხედავთ, მე 2-3 ოლიმპიურ ჩემპიონს ხედავ. აი გავადრო, ეს ხო იწერება, დარჩება ხო არქივში და ნახოთ ამ კლუბიდან. ხო, მაგრამ მითუმეტეს საზოგადოების ხო გამოჩნდება, რომ ნახოთ აი ამ კლუბიდან 2-3 ოლიმპიური ჩემპიონი იქნება. ну ძალიან კარგი ესეთი ოპტიმიზმი. მე მედლებს ავლაპარაკო, მე ჩემპიონზე ლაპარაკო, თუ მედლები ბევრი გვექნება დაძმობებული. ну კი ბატონო, ეხა თვითონ უშუალოდ დაუბრუნდეთ პროცესს, რომელიც მიმდინარეობს. ვიწყებთ ასე ვთქვა, თქვენ ეს სიტუაცია აღიშნოთ, რას გეგმოთ? ვიცით რომ პრეზენტაცია დაგეგმილი, ძალიან гранდიოზული, მასშტაბური. ხო, დავით, ძალიან კარგი პრეზენტაცია იქნება. კიდე თქვა, ეს ყველაფერი ემსახურება მათთვის ცნობადობის ამაღლებას და რაღაცა ესეთ ფსიქოლოგიური იმის ჩამოყალიბებას. მაგრამ მეორე ის არის, რომ ამას თავი გახავთ, ჩვენ შეჯიბრებაც აქვს უკვე დეკემბერში, 20 დეკემბერს თქვენ სიუჯეტში ლევანმა ახსენა, რომ ჩვენ მივდივართ უკვე, ეს არის ჩემპიონთა ლიგა, როგორც არის ფეხბურთში, ასეთივე ტარდება ძიუდოში. ჩვენ საზოგადოებას არ იცის, მაგრამ იგივე სტილის და ძალიან პრესტიჟულია, ძალიან ესეთი გუნდები ჩამოდიან. მოხდა როგორ ხდება იქ? ეხლა როგორ მოხდით თქვენ? ეხლა როგორ არის, ეცით რომ შეიცვალა სისტემა, ჩვენ კლუბი საგარეჯო 2025 წელს გამოვიდა ამ ლიგაზე. ოღონდ მაშინ იყო ერთი ლიგა, არ იყო დაყოფილი რა. ჩვენ იძულებული ხდებით, იმიტომ რომ რამდენი წელია არავინ არ გამოსულა, ბუნებრივია რეიტინგები არა გვაქვს, ჩვენ ახლა ნოლიდან ვიწყებთ, როგორც ჩვენ და ისე მეორე ჩვენი კლუბი, ქართული კლუბი შეესაბამება კლუბი და ჩვენ იძულებული ვართ, რომ პირველი ლიგიდან ჩავერთოთ. ანუ პირველი ლიგა არის ჰოლანდიაში, ეხლა აღარ მოგონი ადვილად გავივლი. არა, ეს ადვილი არ იქნება, იმიტომ რომ არა, ჯერა, რა თქმა უნდა, მაგრამ საკმაოდ საბრძოლი იქნება, რომ ჰოლანდიის 4 კლუბია, ფაქტობრივად ჰოლანდიას უმაღლესში არავინ არ აკავდა, ყველა ესენი გადანაწილებული იქნებიან ჰოლანდიის პირველი ნომრები და ძალიან კარგი გუნდი ყავს ჰოლანდია, თქვენ მოგეხსენებათ. გადანაწილებული იქნება რუსების ორი კლუბი გამოდის, თურქების ყველაზე კარგი გუნდი აქ გამოდის ახლა. მან ყველა მე მგონი ძალიან ამბიციური მოჭდევები და სპორტსმენები გამოდიან ამ პირველ ლიგას არ შეეხება, რა დასამტკიცებლად ალბათ ბევრი რაღაც ის, ხო? 17 გუნდი გამოდის. 17 გუნდი ერთ დღეში არ იქნება. 4 გუნდი უნდა ფინალში, ძალიან რთული იქნება, ომი იქნება. ღმერთმაკნას თუ ფინალში ჩვენ და შესაძს გუნდი შეხვდეთ, ეს ძალიან საინტერესო იქნება.
რატოღაც ესე მგონია თუ ცალსაკე ბადეს ზევიდა ქვევით მოხვდით, წესით გამომდინარე სიძლიერე ესე უნდა იყოს, თუმცა კიდე ერთხელ ეს არის სპორტი და აქ ყველაფერი ხდება, ამიტომ ჩვენ სერიოზული საუბარი გვექნება, ანუ ბიჭები გაივლიან ბუნებრივია ნაკრებში ციკსაც სიმპოზიუმში გამოდიან და მეორე უკვე გადმოერთვებიან ბუნებრივია ჩვენ ვაპირებთ 1-2 ადამიანის უცხოეთიდან მოწვევას ამ ტურნირისთვის, რამდენიმე წონაში გავაძლიერებთ ალბათ და ნახოთ, იმედი გვაქვს რომ არა ის რომ შემდეგ ლიგაში ანუ უმაღლეს ლიგაში გადავალთ, ამაში დარწმუნებული ვარ, 4 გუნდი გადავა უმაღლეს ლიგაში წელს და უკვე შემდეგ წელს. თუმცა ჩვენი პოტენციალით ახლა ჩვენ უმაღლეს ლიგისა ვართ, რეალურად უბრალოდ დებულება არ წარმოადგენელი არის, პირდაპირ ვერ გადაგვახტუნებენ ეს გასაგებია ჭიდაობაზე მაინც აქცენტი იკეთება, იგივე კაი კრივზე და ისეც ახებებზე მინდა თქვა, სადაც თვითონ სპორტსმენი ყავთ თქვა, ხო? ისინი გამოვლენ ინდივიდუალურ პირობებში კლუბის სახელით და ქვეყნის ნაკრების სახელით. რა თქმა უნდა, ნაკრების სახელით გამოვლენ, ჩვენ ვეხმარებით ფაქტობრივად მათ, რომ ნაკრების შემადგენლობებში მათ აიღო ლიცენზია. ჯერ და შემდგომ მოკლედ ასე. სხვაშო ეს ძალიან ისეთი მომენტია, რომ ეხა როდესაც საკლუბო სისტემაზე ვლაპარაკობთ, აქ დაფინანსების პრობლემა არსებობს, რაზე ვლაპარაკობ. აი სახელმწიფოს და კლუბის თანამშრომლობა დაფინანსების კუთხით რა. უცხოეთში ესე ფინანსდება რა. სხვადასხვა სისტემა არსებობს, მაგრამ ჩემი საზრით ყველაზე საინტერესო მონაწილეობს რამეში მან. რა თქმა უნდა, აი როგორ მონაწილეობს, ახლა გეტყვით, მაგალითად ესპანეთს მაგალითად გეტყვით, რომ ის ყველა აღებულ ლიცენზიაზე ან აღებულ მედალზე აძლევს თანხას, გარკვეულ თანხას აძლევს. ეს კეთილნებაა. ხო, არა, ეს არის კონტრაქტი, ასე ვთქვათ, გაფორმებული. თან როდესაც შენ ვთქვათ, კერძო ფული მონაწილეობს, მათ ეს მოსწონთ რა, ბუნებრივია, იმიტომ რომ ისინი თავიდან კი არაფერს არ აძლევენ. შედეგი, ანუ შედეგს აჩვენებს კლუბი, ეს რა თქმა უნდა პრესტიჟია ზოგავს ამას სახელმწიფო ფულს, იმიტომ რომ კლუბზე გადმოდის მისი მომზადების ძირითადი ნაწილი, ხო, ის ხარჯავს ფინანსებს, ეს გეუბნება. რა თქმა უნდა, გაცილები, ანუ სახელმწიფო კერძო ფული თავისთავად სხვა ვერ მოპარავს, ხო, თავის, ანუ არაფერი კორუფცია გამორიცხულია, თვითონ აქ თავის თანხები, ის ანუ ვერც ბაბადები, ვერც ატკატი, ბევრი რამე იხსნება. თან ახლა მეორე მომენტია, ახლა იქრო წერია ოქროს მედალი კლუბის საგარეჯო, იქო წერია საქართველო. რა თქმა უნდა, ანუ ეს ერთობლივი თემაა. ანუ მომზადების ძირითადი ნაწილი გადაის კლუბებზე, მაგრამ ის ეუბნება ანუ გრანტის სახით, ანუ შენ რამდენ ლიცენზიასაც გააკეთებ კლუბიდან, ამდენი თანხა. ეს ლიცენზიანტი, რომელიც მოხდება ოლიმპიადას დაიღებს ამ შედეგს, კიდე თანხა და ეს ბუნებრივია. ისეთ ჯანსაღ თანამშრომლობას წარმოშობს კლუბსა და სახელმწიფო შორის რა. კარგი, თანთან ალბათ უნდა დავასრულოთ და ისე სპორტსმენებთან უნდა გადავიდე თქვენ სახეობაში, თქვათ, ბავშვების აქტიურობა, ჩართულობა, ეხა გეცოდინებათ, ხო, იცით დაახლოებით სიტუაცია, რამდენად არის პოპულარული. ეხა ალბათ ეს იმასაც ემსახურება, რომ თქვათ, კრივი გახდეს კიდე უფრო პოპულარული, ხო, ჩვენთან აქცენტი აზეც კეთდება, ვიცით, ხო, უფრო ჭიდაობა და ასე შემდეგ. აი, ამ საკითხშიც ძალიან ეხმარება ეს კლუბის შექმნა. კრივს მაგალითად მე პირადად ჩემ საქმიანობაზე მოგახსენებ. რა თქმა უნდა, მოგიტო გითხეთ. ამ ბოლო დროს ავი, აი როგორ გითხრათ, სატრაბახო სიტუაცია არ გვაქვს, რომ ეს ბავშვებში წამოვიდნენ ბავშვები და ვარჯიშობენ და თავს იკლავენ და გატენილია დარბაზები, მაგრამ არც საგანგაშო სიტუაცია არ არის რა. ვითარდება ნელ-ნელა და წინ ნელ-ნელა მივიწევთ. ეს ნამდვილად მისაბაძი საქმიანობა, რა იმედი მაქვს და მჯერავს, რომ კიდე ბევრი კლუბი შეიქმნება საქართველოში და ეს ხდება პოპულარიზაცია საერთოდ სპორტის, არა მარტო სპორტსმენის. თან ჩვენ კრივში გაიზრდება მე დარბაზებში ალბათ ბავშვების ნაკადიც და სპორტსმენების. უკაცრავად რაღაც დავამატებ, გუშინ წინ იყო საგარეჯოში ვიყავი და საგარეჯოს რაიონის პირველობა იყო ბავშვებს შორის ახლა დაახლოებით 1-200-300 ბავშვი გამოდიოდა რა და იგზნობოდა ახლა მე როგორ შევა დავთხან რაღაც შევარჩიეთ კიდე 1-2 ბავშვი მანაც მოგვეწონა და კლუბში წავიყვან მაგრამ ამათ რო ეს ფორმები და ეს ეცვათ ხო უკვე სხვა სტიმული იყო ახლა მე უყურებდი ამ სიტუაციას ახლა იგივე მეორე კლუბი რო გაჩდეს საგარეჯოში და იმათ სხვა ფორმები ჩაიცვან სხვა ის იყო ანუ ძალიან დიდი ის იქნება ძალიან მაგარი კონკურენცია უცებელი ნებისმიერ სიტუაციაში მე აი ყოველგვარი იმის გარეშე ვამ პირიქით მე მინდა რა შეიძლება კლუბი შეიქმნას რომ აი ეს კითხვით ახლა რომ ჭიდაობაში და იმაში კარგათ არის ოღონდ თვალს ეს კარგათ არ არის მაინც არ არის რა შედარებით უკეთესი გვინდა რა თქმა უნდა მაგრამ აი ძალიან ისეთი მძიმე სიტუაცია უკვე აი ვალ კახეთი ისე ვეღარ აძლევს ძიუდოს
იმენ სპორტსმენებს, როგორც თქვა, გორი და რაღაც ძალიან ისეთი მეორე ერთი მომენტია კიდე გასათვალისწინებელი, საქართველო ძალიან პატარა ქვეყანაა და კონტინგენტის რეალურად პატარა 4 მილიონი ადამიანზე არსებობს რაღაც პროცენტი, რომელიც სპორტში ერთვება და იქიდან კიდე რომელიც დიდ სპორტს გავა, ხო? ეხლა ძალიან პოპულარულია და ძალიან გასახარებელია და ისა რეგბი, რომელიც ეხლა ძალიან ისეთი იმის გაუკეთდა პრომოუშენს ხაი ყველაფერი გავიდა და შედეგად თუმცა გავიგეთ მაგრამ თუმცა თქვათ ძიუდოში შედეგები ესეთ შედეგები არ არის ხო ეხლა რეალურად თუ როგორ საფუძველი ხო თუ ეხლა ეს უხე შედარება მაგრამ შეიძლება მაგრამ არა აქ ყველაფერი არის ძალიან კარგი ძალიან კარგი დასარეგულირებელი იმიტომ შეიძლება ძალიან დიდი კონტინგენტი ბავშვების წაიყვანოს რაგბიმ და ანუ ესენი ფიზიკურად ძლიერი ბავშვები სოფელში ხო თუ მან მხოლოდ ერთმა სპორტსმა გაკაჩა მოხდება როგორც რომ დაგროვდება დიდი მასა ერთ სპორტში სადაც საშუალო ისიც უკვე რაღაცა ის იქნება და აგერ ნული დარჩება რა ხო გეს ბატონი ამიტომ უნდა მოვიგო ტიტულები რომ ბავშვებს მოუნდეთ თქვა ამიტომ ჭირდება სხვა სახეობებსაც უფრო ძიმე სიტუაციაა უფრო ძიმე სიტუაცია თავისუფალ და კლასიკურ ჭირდება მაგალითად ძიმე წონები იცი როგორი პრობლემა გახდება ხვალ და ხვალ ამიტომ ძიმე წონა ბავშვები შეხა რაგბიში და ხვალ მოჭიდავი აღარ იქნება ეს ერთ მანდრა პრობლემებს გვაქვს მოგორონ დროზე სანამ დრო არის და მაგას მე არა ზოგადად ეს პერსპექტივაზე ვლაპარაკობ უკაცრავად რაღაც კი ბატონო კარგი ჩვენ უნდა დავასრულოთ თანდათან ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის წარმატებებს გისურვებთ ეს არის ისეთი წამოწყება რომელიც მისაბაძი უნდა იყოს და მე მართლაც დარწმუნებული ვარ იმაში რომ მომავალი ქართული სპორტი არის საკლუბო სისტემაში მაინც საბოლოო ჯამში ალბათ დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ალბათ კიდევ არაერთხელ შეხვდებით ჩვენ ჩვენს გადაცემაში. იმედი მაქვს რომ აი 20 დეკემბრის მერე კიდე მოგვიწევ შეხვედრა. დარწმუნებული ვარ ამაში, თითქმის დარწმუნებული ვარ ამაში, იმიტომ რომ რა ვიცი, მე მგონი ესეთი წამოწყება განწირულია წარმატებისთვის, ესე რომ თქვა. კარგით, პირველი ნაწილი ამით დასრულებულია. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, გია ნაცვლიშვილი, სპორტული კლუბი საგარეჯო სუპერსთარის დამფუძნებელი და ჩვენი მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონები ზაალ, კვაჭატაძე და ლევან მატიაშვილი იყვნენ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრები. გარკვეული პრობლემები იყო საკალათბურთო სუპერლიგაში, პრობლემები ჰქონდათ გუნდებს და ერთი შეხედვით ეს პრობლემები მოგვარებულია. ბერგუნს გამოუჩნდა პარტნიორი, სპონსორი და სუპერლიგამ აიღო სტარტი. სწორედ ამის შესახებ ვისაუბრეთ გადაცემის მეორე ნაწილში. თქვენ უყურებთ სპორტTime-ს და როგორც შეგვიგვირდით ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ქართული კალათბურთის შესახებ. სუპერლიგამ სტარტი აიღო და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ გიორგი ზამბახიძე, სუპერლიგის დირექტორი, საშეჯიბრო დეპარტამენტის წარმომადგენელი და ვიდრე დავიწყებთ მასთან უშუალო საუბარს და იმ სიახლეების შესახებ შევიტყობთ, რაც არის უკვე და რაც ინერგება, ასევე ძალიან საინტერესო პროექტი უნდა განხორციელდეს სახელმწიფოს მხრიდან, რაც დაფინანსებას უკავშირდება კლუბებისა. ჩვენ ახოთ ჩვენს თემებს მომზადებული რეპორტაჟი და დავბრუნდეთ სტუდიაში. ფინანსური კრიზისი დაძლეულია. გუნდებმა საჭირო დაფინანსება მიიღეს, რაც საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის, რომ საქართველოს საკალათბურთო სუპერლიგის 2014-15 წლების სეზონს სტარტი აიღო. ჩემპიონატის დაწყებამდე კი რუსთავში ტრადიციული დუდუ დადიანის თასის გათამაშება გაიმართა, რომელიც რუსთავის საკალათბურთო გუნდის გამარჯვებით დასრულდა. რაც შეეხება სპონსორებს და კლუბების ფინანსურ მდგომარეობას, არმიას სასტუმროების ქსელი მგზავრები, სოხუმსკი საქართველოს რკინიგზა გაუწევს ფინანსურ დახმარებას, ხოლო დინამოს კვლავ საქართველოს ბანკი და აფინანსებს, რომელიც გუნდს წინა წლებშიც ეხმარებოდა. ჯერჯერობით ისევ უწყებრივ დაფინანსებაზე რჩება შინაგან საქმეთა სამინისტროს საკალათბურთო გუნდი, ხოლო ბათუმს, ქუთაისი 2010-სა და რუსთავს ადგილობრივი მუნიციპალიტეტები დააფინანსებენ. მე მინდა მიულოცო საკალათბურთო ოჯახს ეროვნული ჩემპიონატის დაწყება. ძალიან სასიამოვნოა, რომ ახალი ენერგიით და ახალი შემართებით იწყებს კალათბურთი მუშაობას, იმიტომ რომ მასში ერთვებიან ბიზნესმენები, იმიტომ რომ ის პრობლემები, რომელიც არსებობდა კალათბურთის გუნდებში, აღმოფრილია. მემორანდუმი გაფორმდა საქართველოს ოლიმპიური რეზერვების მზადების ეროვნულ ცენტრსა და სუპერგაშორის. მემორანდუმს ხელი ოლიმპიური ცენტრის დირექტორმა შალვა გოგოლაძემ და სუპერგაზის წარმომადგენელმა მიხეილ აბულაძემ მოაწერეს. მემორანდუმის თანახმად სუპერგაზი იღებს ვალდებულებას, რომ 2015 წლის 1 იანვრიდან კალათბურთის სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ჩაანაცვლებს ცენტრს როგორც ოლიმპის დამფუძნებელი. ჩვენმა კომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება და ეფინანსებინა კლუბი ოლიმპი, ვინაიდან და რადგანაც ეს არის გარკვეულწილად ახალგაზრდული კლუბი, ეს არის 19-დან 22 წლამდე ბიჭები დაკომპლექტებული, საკმაოდ პერსპექტიული, საკმაოდ მომავლის მქონე ბიჭები. ჩვენ არამარტო ფინანსური მხარდაჭერა, არამედ ტექნიკურ-მატერიალური ბაზითაც ვეხმარებით, რადგან მათ მიწეთ შანსი
რომ მომავალში კიდევ ერთხელ ეროვნული ნაკრების ღირსება დაიცვან და კიდევ ერთხელ გაახარონ ქართული გულშემატკივარი. სუპერლიგის პირველი ტურის 4-ვე შეხვედრა შაბათს 25 ოქტომბერს თბილისის სპორტის სასახლეში გაიმართა. ჩემპიონატის ბოლო 4 პირველობის პრიზი ორმა არმიამ სახელი შეიცვალა. გუნდ სპონსორის სახელი მგზავრები დაემატა. შინაგან საქმე და სამინისტრო საკალათბურთო გუნდს აკადემიას კი სათავეში არმიელთა ყოფილი და ამრიგებელი კოტე ტუღუში ჩაუდგა, რომელიც სუპერლიგის პირველ ტურში თავის ექს-თანაშემწის ბუბა ბერიშვილის გუნდს დაუპირისპირდა. საინტერესო თამაში გამოვიდა ჩემთვის დამატებითი ის იყო რთული იყო ეს თამაში იცით რომ ჩემ ძველ გუნდს ვეთამაშებოდი არმიას რომელიც ძალიან ბევრი კარგი წელი მაქვს ამ გუნდში გატარებული და ვისურვებდი რომ საინტერესო ჩემპიონატი ყოფილიყო როგორც ჩვენთვის მოთამაშეთა მწვრთნელებისთვის ასევე გულშემატკივრისთვის დასაწყისი ძალიან რთული იქნება ჩვენ მოლოდინი გვაქვს მიუხედავად იმისა რომ გავიმარჯვეთ ძალიან ცუდად ვითამაშეთ მომავალ თამაშებში ვეცდებით რომ გამოვასწოროთ მაგრამ საქართველოს ჩემპიონატი მაისამდე გრძელდება და იმედი მაქვს რომ მაისის თვეში უკვე გუნდი იბრძოლებს ჩემპიონატს სულ რაღაც ერთი კვირა რაც დავიწყეთ ვარჯიშები და ძალიან რთულია ესეთ პირობებში გამოხვიდეთ და ეს მაღალი ხარისხის თამაში აჩვენოთ მოემზადებით უკეთესად და შემდეგ თამაშს იმედია უკეთეს ხარისხს ვაჩვენებთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო საკალათბურთო გუნდს მეტოქესთან შედარებით უფრო სოლიდური შემადგენლობა ჰყავს. მიუხედავად ამისა, მხოლოდ მეორე პერიოდის მიწრულს გამოიკვეთა მათი უპირატესობა. ტაიმის ბოლო წუთის დაწყებამდე ანგარიში 30-29 იყო არმიელთა სასარგებლო, თუმცა დიდ შესვენებამდე აკადემიამ 6 ქულიანი ჰანდიკაპი მიიღო 39-33. მესამე პერიოდში კოტე ტუღუშის მიერ გაწვრთნილი გუნდის უპირატესობა თანდათან გამოიკვეთა და მეოთხედის მიწრულს ყველაზე დიდი სხვაობა დაფიქსირდა 63-59. დასკვნით პერიოდში მატჩის ფავორიტმა უპირატესობა შეინარჩუნა საბოლოოდ 82-71. ძალიან მცირე დრო ქონა იმისთვის რომ სულად მომზადებულიყავით და ჩვენთვის სასურველი შედეგამდე მისულიყავით მით უმეტეს როცა შესაძლოა ძალიან გამოსტილი მოთამაშეები არიან და შედეგიც შესაბამისად ესე დამთავრდა არა უშავს მომავალში გამოვასწოროთ ამ შეთამაშებს და შევეცდებით რომ გამარჯვებამდე მივიყვანოთ თამაში ტულის ცენტრალურ შეხვედრაში ერთმანეთს საქართველოს ჩემპიონი თბილისის დინამო და გასული სუპერლიგის პლეიოფის ნახევარფინალისტი ბათუმი დაუპირისპირდნენ. მიმდინარე ჩემპიონატში დინამო ლეგიონერების გარეშე ასპარეზობს. ბათუმი კი ერთადერთი გუნდია, რომელსაც შემადგენლობაში ორი უცხოელი ხავს. შეხვედრა დაძაბული და მაყურებლისთვის საინტერესო გამოდგა. სამი მეოთხედის შემდეგ ტაბლოზე ფრეი იყო დაფიქსირებული 46-46. დასკვნით 10 წუთიან მონაკვეთში კი დინამოელებმა გადამწყვეტი უპირატესობა მოიპოვეს. საუკეთესო იყო ორივე გუნდის შემადგენლობაში ლაშა გამყრელიძე, რომელმაც საკუთარ გუნდს 14 ქულა 4 მოხსნა, 5 შედეგიანი გადაცემა და 2 ჩაჭრა შეძინა. შეხვედრა ლოგიკურად მოქმედი ჩემპიონის გამარჯვებით 68-62 დასრულდა. ყოველთვის ვიქნებით კონკურენტული არიანი თითოეული კლუბისათვის და დინამოსთან ბრძოლა იქნება ნამდვილად არაადვილი, აქედან გამომდინარე ყოველთვის ძნელია უფრო განსაკუთრებით ძნელია ჩემპიონობის შენარჩუნება, ამ ტიტულის დაცვა, ვიდრე მისი მოპოვება ხოლმე და ჩვენც ვეცდებით რომ მაქსიმალურად გავუწევთ ყველა წინააღმდეგობა, რადგანაც ეს ტიტული ისევ ჩვენ კლუბში დარჩეს. მიმდინარე გათამაშებაში სრულიად ახალი გუნდი ხავს ოლიმპს. ერთწლიანი შესვენების შემდეგ გუნდ სათავეში კვლავ გია კაზანჯიანი ჩაუდგა. ახალგაზრდა კალათბურთელებით დაკომპლექტებულმა გუნდმა კარგი შტაბეშტილება დატოვა. სუპერლიგის პირველ ტურში ოლიმპი ქუთაისის საკალათბურთო გუნდს დაუპირისპირდა. პირველი მეოთხედი ოლიმპმა 20-15 მოიგო. მეორე მეოთხედი კვლავ ოლიმპის უპირატესობით წარიმართა. ქუთაისელმა კალათბურთელებმა მხოლოდ მესამე მეოთხედის დასრულებამდე წუთნახევარით ადრე მოახერხეს ანგარიშის გათანაბრება. მეოთხედში კი გადამწყვეტი უპირატესობა მოიპოვეს და სავსებით დამსახურებული გამარჯვებაც იზეიმეს 84-73. 24 ეროვნული საკალათბურთო ჩემპიონატის პირველი ტური სოხუმი რუსთავის შეხვედრით დასრულდა. პრობლემები ყველა უკვე მოგვარდა, ეს დამსახურება ფედერაციის და სამინისტროს დეპარტამენტის ბატონ ლევან კეფიანის რომელიც მოიყარეს კინინგსა, რომელიც დაგვეხმარება, იამბობდა რომ ჩვენ სეზონი კარგად ჩავატარეთ და ეს პროექტი ფაქტიურად არის უნიკალური პროექტი. ეს ყოფილიყო 5 წლის უკან, ჩვენი კალათბურთი უკვე წინ წაიწევოდა და კარგად იქნებოდა. გუნდში ახლა ფაქტიურად უკვე ვსო აი დუდადიანთანაც ცოტა ხარვეზები ქონდა, მაგრამ ამ ხარვეზებს ჩვენ გამოასწორებთ და პროგრამა მინიმუმი ჩვენი არის 6-ეული და პროგრამა მაქსიმუმი 4-ეულში იყოთ. როგორც მოსალოდნელი იყო შეხვედრა რუსთავის უპირატესობით წარიმართა. მთელი მატჩის განმავლობაში ფავორიტი ლიდერობდა. ორივე გუნდის შემადგენლობაში საუკეთესო იყო რუსთავის ცენტრალური თავდამსხმელი აკაკი დვალიშვილი, რომელმაც 30 ქულითა და 15 მოხსნით ორმაგი დუბლი შეასრულა. დვალიშვილი ბომბარდირთა დავაშიც დაწინაურდა. რუსთავის საკალათბურთო გუნდმა კი სოხუმი ანგარიშით 84-68 დაამარცხა.
დაიწყო, მოკლედ დაიწყო სტარტი სუპერლიგამ, იყო რაღაც გარკვეული პრობლემები გუნდებთან დაკავშირებით და ნუ ყველაფერი დალაგდა. ყველა თამაში გამართა სპორტის სასახლეში და თან საინტერესო მატჩებიც გამართა, რაც ჩვენი მოხილვით დანას ნახეთ. სუპერლიგის დირექტორი, საჯიბრო დეპარტამენტის წარმომადგენელი გიორგი ზამბახიძე გახლავთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა გიორგი, რომ მობძანდით ჩვენს ეთერში. მოდით, რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჯერ მოდი დავიწყოთ გუნდების, ასე ვთქვათ, დაფინანსებით, რაც მოხდა. Და მე მგონი ჩემპიონატს არ ემუქრება საფრთხე და ჩატარდება ნორმალურად და მაღალ დონეზე ალბათ. თუმცა ეს პრობლემა არსებობდა, ამასაც ვერ გავექცე. მადლობ მოწვევისთვის, თიმა. მართლაც რომ ისეთი პროექტი მუშავდება და რაღაც დეტალებია დარჩენილი, ესე რომ ვთქვათ, ხელის მოწერა და ბეჭედის დარტყმა და კალათბურთი უკვე სწორგზაზე და იმ სისტემაში, იმ ვერტიკალში მოხდება, რაც ხელს შეუწყობს კალათბურთის უფრო სწორედ განვითარებას და იმ კლუბური სისტემის განვითარებას, რომელიც საქართველოში არა მარტო კალათბურთის სახეობაში, არამედ ბევრ სპორტის სახეობაში დიდი პრობლემაა. ეს არის მენეჯმენტი და სხვა ნიუანსები, რაც კლუბის მართვაში და კალათბურთის და სპორტის განვითარებაში დღევანდელ რეალობაში აუცილებელია. პირველი იყო, რომ ჩვენი ხელმძღვანელობა ფედერაციის ახალი რომ მოვიდა, ბატონ მიხეილ გაბრიჩიძეს გუნდი, გენერალურ მდივანთან გიგა ქართველიშვილთან ერთად ამ პროექტზე დაიწყეს მუშაობა. პირადად მე მართლაც ვერ ხედავდი იმ დეტალებს, რაც დღეს უკვე დევს ამ პროექტში და ამ ყველაფერმა განაპირობა, რომ ეხა გიგა ქართველიშვილი არის იურისტი და მოყოლა ლურთელები არიან, ბატონი მიხეილი არის ბიზნესიდან, ესე ვთქვათ, ჰიუნდაის დამფუძნებელი, ჰიუნდაის ერთ-ერთი ხელმძღვანელი არის და აი ამ ტანდემმა მართლაც დღესდღეობით იდეალური პროექტი შეადგინეს და მე მინდა უფრო აყურებელს გულშემატკივრს, აი მარტივად მინდა რომ აუხსნა, ცოტა ვრცლად შეიძლება გამოგვივიდეს, მაგრამ წარმოიდგინოს გულშემატკივარმა, რომ ამ ეტაპამდე კალათბურთის კლუბებს დაფინანსება ქონდა, აი თხოვნით კონკრეტულად ენთუზიაზმი ვიღაცას თუ ყარდა ეს საქმე და ასე შემდეგ. კი ბატონო, კეთილინები გამოეხატა და დღეს უკვე სახელმწიფო ამ თანხას ყველას ეცოდინება, ვინც სუპერლიგაში მოხვდება, ეს იქნება 8 გუნდი. მინიმუმ რაღაც თანხა, რომელიც კლუბების უკვე ჩვენ უთხარით, უბრალოდ ეხა ამ დამტკიცებას. ხო, ნუ ციფრებს თვათ არ ვასახელებთ. ხო, ეს ბარო, ჩვენ არ დაგვაუძოს თუ პირველ ლიგაზეც არის საუბარი და უმაღლეს ლიგაზე. კი, აი მიყვებით ანუდერობით. წარმოიდგინეთ, რომ სუპერლიგაში 5 წლის მანძილზე რომელი გუნდიც არ იყოს, ვინც მოხდება და ვინც არ გამოواردება, იმიტომ რომ პირველი ლიგაც იქნება, პირველი ლიგიდან შანსი ექნება კლუბს რო ზემოთ. ანუ სტიმული პირველ ლიგაში არის გადასვლა და იქ სტიმული თქვა დიდი დაფინანსების მოპოვება. და იქაც არის სტიმული რომ არ გავარდე. ანუ ბევრი თამაში, ყველა თამაში უნდა იყოს წესი და რიგით უშეღავათო. რა კონკრეტულად არის გუნდები? იგივე პლეი-აუტი, ანუ პლეი-ოფის მერე ის 4 გუნდი, რომელიც დარჩება, უკვე ბოლო 2 ადგილზე იბრძოლებს, რომ არ მოხდეს ბოლო 2 ადგილზე, იმიტომ რომ ის 2 ადგილი უკვე პირველ ლიგიდან, პირველი 2 ადგილი ერთმანეთს ეთამაშებიან და კონკურენცია იქნება სუპერლიგაში. არ იქნება ადვილი მან ადგილის შეერჩუნება, ესეც ფაქტია. რა თქმა უნდა, არ იქნება ადვილი, იმიტომ რომ უკვე პირველ ლიგაზე არის 9 გუნდი, ვისაც სურვილი აქვს რომ მონაწილეობა მიიღოს. მიუხედავად რომ ჯერ პროექტი არ დამტკიცებულა, ჯერ ის დეტალურად ის ზუსტი ციფრები არ ვიცით, უკვე 9 გუნდს სურვილი აქვს. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის აქ, რომ ამ 9 გუნდიდან და იმ სუპერლიგიდან, რაც ახლა 8 გუნდი არსებობს, უკვე სპონსორები გამოუჩნდათ გუნდებს, ინტერესი უფრო გაიზარდა და ეს ყველაფერი მოგვიტანს რას? ეს მოგვიტანს, რომ სუპერლიგის გუნდები უკვე როგორც კომერციული თვალსაზრისით, იქ იგივე ბონუსები იქნება, საპრიზო ფონდი იქნება საკმაოდ სოლიდური. სუპერლიგის გუნდები უკვე დამოკიდებული იქნებიან თავის მენეჯმენტზე და იმ პირველი ლიგის გუნდები, მე უბრალოდ მიკვირს, რომ დღესდღეობით არის რამოდენიმე ბავშვთა სკოლა, რომელიც ამ კლუბებმა ჯერ არ შემოიერთეს, ესე უხეშად თქვა, იმიტომ რომ არის საკმაოდ დიდი პერსპექტივა, რომ ის რესურსი რამოდენიმე წელი რომ სუპერლიგა შეინარჩუნო ადგილი და ის შენი ბაზა, ну системаზე ლაპარაკი ელემენტარული სისტემაში მოიყვანო ეს ბავშვები უფრო იმ ვერტიკალში ასაკობრივი გუნდებიც აუცილებლად უნდა ყავდეს ამ სუპერლიგის გუნდებს. ეს არის ხო ჩადებული? რა თქმა უნდა, ჩადებული. ანუ სხვაგანაირად არ გამო. მინიმალურამდე, ანუ შენი დანახარჯი შეამციროდა უკვე
იგივე ზემოდან დამატებით მოიზიდო ეს თანხები, რომ უფრო მაღალი დონის მოთამაშები და უფრო დიდი ამბიცია თუ აქვს გუნდს, რომ მოიპოვოს და უფრო მაღალი შედეგი აჩვენოს. მე ესე მგონია, რომ მე პირადად უარს არ ვიტყოდი ახლა კლუბში მუშაობაზე და ყველას ურჩევ და როგორც კერძო ესეც იქნება, მე ესე მგონია. კერძო ინვესტიცია, ანუ ურჩევ ბიზნესმენებს, რომ უკვე ღირს კალათბურთში უფრო მეტი ინვესტიციის გაკეთება ბავშვთა სკოლებში, იმიტომ რომ ბავშვების გაზდა თან კალათბურთი მე მგონი ყველამ აჩვენა, რომ ეროვნული ნაკრები უკვე 3 სეზონია გადის უკვე ევროპის ჩემპიონატზე. და ასაკობრივი ჩემპიონატები სეზონში 1500 თამაშს ვატარებთ, ფედერაცია წელს უფრო გაიზარდა, იმიტომ რომ ფედერაციამ გადადგან აბიჯი და უფრო მეტი თამაში ხელმძღვანელობის ინიციატივა იყო, რომ უფრო მეტი თამაში ბავშვებისთვის ყოფილიყოს, იმიტომ ტენდენცია საერთოდ სოფლიოში, ამერიკაში, ევროპაში დღეს უკვე თამაში უფრო მეც ნიშნავს ვიდრე სიტყვაზე ერთი თამაში უფრო მეც ნიშნავს ვიდრე 6 ვარჯიშის. ანუ ზოგადად როგორ არის? ო, რა თქმა უნდა, ეხლა თამაში დროს უფრო ვითარდები ნებისმიერ შემთხვევაში. და გადაიდგა 1500-ზე მეტ თამაში ჩავატარდა. ეს მარტივი არა, როცა ინფრასტრუქტურული პრობლემები ჰქონდა. და 2015 წელს უკვე ალბათ ოლიმპიადა, რომელიც ახალგაზრდური ჩატარდება, უკვე მინიმუმ 6 დარბაზი შეემატება საკალათბურთო ცხოვრებას და რაც ყოველდღიურია ვერის პარკი. ინფრასტრუქტურული პრობლემები გვაქვს. ал არ გვექნება ძალიან მალე დარწმუნებული რომ მიმდინარეობს სამუშაოები ვერის პარკი ხო ეგ ხა უკდავი ადგილია და უნდა იყოს და იყოს ალბათ გაცოცხლება უფრო კიდე სტიმული მიეცემა და პლუს ეს პროექტი უფრო დაიხვეწება ჩვენ ველოდებით რა თქმა უნდა ხარვეზებს რომელიც განაპირობებს არის ნიუანსები აი დებულებაში ამ პირველ ლიგაში დამატების უფლება ლეგიონერის რამდენი ექნება და სხვა დეტალები რომელიც გუნდებთან ერთად განვიხილავთ ჩვენ ასევე შეთანხმებული ვართ კლუბებთან რომ ეხა დღევანდელი დებულებით 2 წელი ჩატარდება სუპერლიგა, მაგრამ რო გავიგებ ზუსტ თანხებს, იმიტომ რომ რეგიონებს აქვთ პრობლემები ფინანსურად და ეს დამატებით თანხები უკვე რო ეცოდინებათ, რა თანხები ექნებათ, უკვე შეგვიძლია რომ პლუს ჩვენთვისაც ხარჯი რა. ანუ ეს დაფინანსება მე-13 წელს რო გავაკეთოთ. მე-13 წელს მაგ შემთხვევაში, ანუ ეს ფული, რომელსაც ნუ მე დაახლოებით ვიც თანხები, მაგრამ ახლა არ არის დაკონკრეტებული, ანუ არ ვიტყვით, მაგრამ ნუ საკმაოდ მისაღებია აბსოლუტურად დასაწყისისთვის. უმაღლესი ლიგისაც და პირველი ლიგისაც ცოტ არის და თუ ამბიცია აქვს თან მათ თავიანთი სპონსორების მოზიდვა შეუძლიათ ელემენტარულად და ამ თანხის გაორმაგება, გასამაგება და როგორც იქნება თქვა ეხლა ფინანსური კეთილდღეობა რომ განაპირობებს გუნდის სიძლიერეს ეს ფაქტია ეხლა ვისაც მეტი აქვს ფული უფრო კარგად ბურთელეს მოიყვანს მეტ ხელფას მიცემს და ასე შემდეგ როდიდან შეიძლება დაიწყოს პირველი ლიგის გათამაშება თქვა იანვრიდან იანვრიდან პროექტი რომ დამტკიცდება ანუ ცოტა დრო რჩება. ძალიან ცოტა დრო რჩება, რა თქმა უნდა და უკვე დაეწევა სუპერლიგა მთავრდება სუპერთასით მაისის ბოლოს, შეიძლება პირველი ლიგა ივლისამდე, ივნისის ბოლომდე გაგრძელდეს. ანუ სამოყვარულო ლიგა ფუნქციონირებს, იწყება ახლა ამშაბათ კვირას, პირველი ლიგაც გვექნება, უმაღლეს ლიგაშიც იქნება დაფინანსება, ბავშვთა კალათბურთში ცალკე თემა და სტრუქტურულად გამოვლინდა თამაშებში, რომელიც ბატონ პატაგურას პაული ატარებს. ასევე 16 წლამდელებში იქნა სადაც შერჩევა ხდება გუნდების და 8 გუნდს თბილისიდან უფლება აქვს საქართველოს ჩემპიონატში მიიღოს მონაწილეობა ასაკობრივ ლიგებში ესაა 18 16 14 13 წლამდელებში ხოლო დანარჩენი გუნდი 6 გუნდი იქნება რეგიონალური რომელიც 14 გუნდი ჩატარდება წარმოიდგინე 2 წრეთ ყველა ასაკობრივში მერე უკვე იქნება პლეიოფები და რა თქმა უნდა ბელი გაგაკეთდება რომელიც ასევე თბილისის კავშირი უზრუნველყოფს ამ ორგანიზებს, იმიტომ რომ ვინც ვერ მოხვდება საქართველოს ჩემპიონატში, ცალკე კიდე ჩემპიონატში ექნება მონაწილეობის უფლება. ფაქტიურად ხო, სტრუქტურულად სისტემურად სწორედ ვითარდება და აი ეს ხარისხზე არის, უკვე ასენტი გასაკეთებელი. ელებსე იქნება მენეჯმენტზე დიდი მნიშვნელობა, როგორ უკვე წარმართავს ჩემპიონატს და იმ სტრატეგიას როგორ აირჩევენ და მე ურჩევ უბრალოდ პირადად ჩემი აზრია, რომ უკვე ხანგძლივ პროექტებზე იფიქრონ, ქართველებს ჩვევიათ, რომ მოკლევადიან პროექტზე ფიქრობენ და დღევანდელი სამწუხარო რეალობიდან გამომდინარე მე ურჩევ იფიქრონ ცოტა ხანგძლივად, რომ ის პრეცედენტები, რაც დღემდე მოიტანა კალათბურთმა და სხვა სპორტის სახეობამ და ყოველ 5 წელიწადში ან 2 წელიწადში კლუბი ბანკროტად ცხადდებოდა და იმ ისტორიას ფაქტიურად ახლა თასებზე არის ვითა, არის სხვა გუნდები თესეურ, რომელსაც დღეს აღარ არის და ეს სამწუხარო არის, იმიტომ რომ კლუბი ფასობს თავის ისტორიით და ეს ისტორია უნდა შექმნან და ამის ყველანაირი
რესურსი უკვე ფედერაცია მოძულა. გააკეთა ის, რომ მე მგონი 60-მდე შევიდა ეს კლუბი ისტორიაში, თუ ისეთი პერიოდი იყო, რომ მე ურჩევ ყველას, რომ აი ვითა აღადგინონ და ვითათი დაიწყო, იმიტომ ეს ისტორია, ეს სახელი მე მგონი ყველა გულშემატკივარს კი ვარ სახსოვს და იგივე დუდუ დადიანის მემორიალი ჩატარდა ახლა და ის ასოციაციები ყოველთვის არის ხოლმე ვითასთან თქვა და საკმაოდ წარმატებული წლები, იმიტომ რომ ვერის პარკი ივსებოდა, მე პირადად პატარა ვიყავი და კლიანად შევსებული. ძალიან კარგად, კი, ეს გუშინდელი დღესავით. კარგი, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ, ყველაფერი წესი და რიგით ნორმალურად უნდა იყოს და სუმალე გვეცოდინება ალბათ ეს კონკრეტული ციფრებიც და სწორი გზით უნდა წავიდეს ალბათ მე უკვე ეს ყველაფერი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, გიორგი ზამბახიძე, სუპერლიგის დირექტორი და საშეჯიბრო დეპარტამენტის ერთ-ერთი წარმომადგენელი საუბრობდა სპორტTime-ის ეთერში. ჩვენი გადაცემა ამით დღეს დასრულებულია. მომავალ ორშაბათს კვლავ შევხვდებით ერთმანეთს ახლოს.